პრემიერ ლიგაში მესამე ტურია და ჯერჯერობით ყველაფერი ისე მიდის როგორც 80-იან წლებში. ლივერპული პირველზეა, მანჩესტერი მეოთხეზე, ხოლო ჩელსი მე-15-ზე. მოგესალმებით არშტაინერიდან, არ დაგავიწყეთ ჩვენი Facebook გვერდის გამოწერა, სასწაულ ფორმაშია ვირჯილ ვან დეიკი. ტიპი სახეს იძლევს უკვე 68 შეხვედრაა, ვერც ერთი ფეხბურთელი ვერ გაცდა. ვერც ერთი, ვერც მესი, ვერც რონალდო, ვერც ჰარი კეინი ვერ ართხვევენ ტიპს. მოკლედ ეს ბიჭი იმდენად საიმედოა და ისე მაგრად აქვს გადაკეტილი ლივერპულის საჯარიმო. მან უკვე ფორსაჟის გადაღება შეიძლება. პრემიერ ლიგის ლიდერთა ჯახი ემფილდზე, ლივერპული არსენალის წინააღმდეგ. მერსისაიდელებმა თავიანთი საჩემპიონო ამბიციები პირველივე შეხვედრებში ნათლად დაადასტურეს. ერთადერთი პრობლემა იურგენ კლოპის გუნდის წამყვარი კარის დარაჯის ალისონის ტრავმა გახლავთ. ცოტა ხნის წინ არსენალის ფეხბურთელებს იოზილს და კოლაშინაც თავს ყაჩაღები დაესხნენ. კოლაშინაცი მანქანიდან გადმოხტა და თავდამსხმელებს იგერიებდა, ხოლო იოზილი მანქანაში იჯდა და იქიდან აკვირდებოდა მოვლენებს. რის გამოც ეს უკალასკნელი სოციალურ ქსელებში ძალიან გააკრიტიკეს. მაგრამ რას ერთში ამ ხალხს მე ვერ გავიგე? კარგად თუ დააკვირდებით, ყველაფერი არსენალის ტაქტიკის მიხედვით მიდიოდა. კოლაშინაცი როგორც მცველი თავდამსხმელებს იგერიებდა, ხოლო იოზილი გაუნზრეულად იდგა და თავის მომენტს ელოდებოდა. არსენალმა რომ პრემიერ ლიგა გამარჯვებებით დაიწყო, ეს შემთხვევითი სულაც არ არის. ჩვენ ხელში ჩაგვივარდა ვიდეო, სადაც ჩანს თუ როგორ შეძლო იუნაი ემერი გუნდის მოტივირება სეზონის დაწყებამდე. არსენალში თამაშობდა ანრი. არსენალში თამაშობდა ბერკამპი, ვიეირა და პირესი. ოღონდ თამაშობდნენ ფეხბურთს და არა PUBG-ს. გაიგე სებალიოს. თქვენ თამაშს რო უყურებ, ღვიძლი მткиვა. ხო, აქ მაქვს უკვე ღვიძლი ამდენი დარდისგან. მესამე ტურში ვეთამაშებით ლივერპულს. მოიცა, ჯეტერილი არ დაიწყოთ ბოლომდე მათქმევინეთ. ჩვენ შეგვიძლია პრემიერ ლიგა მოუგოთ სიტის. დიდარი გუნდების დამარცხება რომ შესაძლებელია, მე ეს ერთხელ უკვე დავამტკიცე, როცა ბარსელონამ დამამარცხა. მათ შეიძლება აქვთ ფული, ყავთ ძვირიანი ფეხბურთელები და არაწუხებ ტრავმები, მაგრამ ჩვენ ვერავინ წაგვართმევს იმას, რაც მხოლოდ ჩვენია და ყოველთვის ჩვენი იყო. ჩვენ ვერავინ წაგვართმევს მეოთხე ადგილს. რომელი ადგილია ჩვენი? მეოთხე. რომელი? მეოთხე. მეოთხე. ხე, ხე. არსენალის აღმავლობის გზაზეა. უნაი ემერის მიერ გასულ წელს დაწყებული გუნდის შენების პროცესი წარმატებით მიმდინარეობს და მეტოპეებს სეზონის პირველი სერიოზული გამოსვლის შაბარება დამდეგ შეხვედრაში მოუწევთ. ასანიშნავია, რომ არსენალის ორი ფეხბურთელი, კოლაშინაცი და მესუდ იოზილი, ბანდიტების მუქარის გამო საწყის შეხვედრებს ტოვებენ და შესაძლოა ვერც ემფილდზე ვერ ითამაშონ. დღეს საკმაოდ საინტერესო პროგნოზი მაქვს. ლივერპული მოიგებს ერთი ბურთით ან მატჩში მორჩება ფრედი. და რატომ? მიუხედავად იმისა, რომ ლივერპული ენფილდზია და ძალიან კარგ ფორმაშია, ვფიქრობ, რომ მარტივი გასეირნება არელის ლონდონელებთან. არსენალს ძალიან კარგი შენაძენები ჰქონდა ტრანსფერზე, ძალიან კარგ ფორმაში არიან და ვფიქრობ, რომ ლივერპული თუ მოიგებს საერთოდ ამ თამაშს, მაქსიმუმ ერთი ბურთი. ვიფიქრე და მგონია, რომ ლივერპული ამ თამაში გაიტანს ორ გოლს, მაგრამ ძალიან მომენატრა სალაჰის გოლი. ანუ ისეთი რა დრიბლინგით ლამაზი როგორც თვითონ იცის ხოლმე რა. თან უკვე მართლა მესამე ტურია და გოლი არ აღჯერ გატანილი. ამიტომ მაინც ლივერპულის ორ გოლს სალაჰის ერთი გოლი ვამჯობინე. სალაჰი გაიტანს გოლს. როგორც კლასიკური და დინამიური ფეხბურთის კომაგი, ვიდეო რეფერის სისტემის დანერგვის მომხრე დიდად არასოდეს ყოფილვარ და სწორედ ვარმა არ მომცა ჩემი პროგნოზის გამართლების შესაძლებლობა წინა ტურში სიტის გოლი ბოლო წამებზე გაუუქმა. ახლა ნამდვილად ვეცდები ნავსის გატეხვას და ლიდერბეთის მოცემული ვრცელი პროგრამიდან დამდეგ შეხვედრაში ვირჩევ პოზიციას ნაკლები ჯარიმა. კლოპის თავკაცობით მერსისაიდელები ეგრეთ წოდებულ სუფთა ფეხბურთს თამაშობენ და უხეშობით არც ლონდონის არსენალი გამოირჩევა და ამათ ფიქრობ, რომ ესოდენ მაღალი კლასის გუნდების დაპირისპირებაში ნაკლები ჯარიმა უნდა დაფიქსირდეს.